როგორც ზემოთ უკვე ვნახეთ, კვაზართან სპექტრების ერთ-ერთ ყველაზე თვალში საცემ ნიშანთვისებას წარმოადგენს მეტად ძლიერი და განიერი ემისიური ხაზები სპექტრის ოპტიკურ და ულტრაიისფერ ნაწილში. ნებისმიერ კვაზარში დაიკვირვება პალმერის ემისიური ხაზები, ანუ ის ხაზები, რომელიც წარმოიშობა მეორე დონეზე უფრო მაღალი ენერგეტიკული დონეებიდან გადასვლის შედეგად, მაგალითად მესამიდან მეორეზე წარმოიშობა H alpha ემისიური ხაზი, მეოთხიდან მეორეზე H beta, მეხუთედან მეორეზე H gamma და ასე შემდეგ. ასევე მეტად მნიშვნელოვანი არის ლაიმან ალფას ხაზი, რომელიც წარმოიშობა მეორე დონიდან პირველზე გადასვლისას და როდესაც კვაზარი იმყოფება ძალიან დიდ მანძილებზე ჩვენგან, ანუ მას აქვს ძალიან დიდი წითელი ძანაცვლება, მაშინ ლაიმან ალფა, რომელიც შორეულ ინფრაწითელობანში დაიკვირვება უძრავი წყალბადის ატომის შემთხვევაში 1216 ანგსტრემზე, შეიძლება იგი აღმოჩნდეს ინფრაწითელ უბანშიც კი. გარდა ამისა დაიკვირვება მეტალთა საკმაოდ ძლიერი ხაზები და ეს მეტალები, როგორც წესი, არიან იონიზებული. მათ შორის აღსანიშნავი არის მაგნიუმის ერთხელ იონიზებული ატომი, ნახშირბადის ორჯერ და სამჯერ იონიზებული ატომის ხაზები და ასე შემდეგ. ისინი პრაქტიკულად ყველა კვაზარის სპექტრში არიან დაფიქსირებული. გარდა ამისა დაიკვირვება დიდი რაოდენობით ისეთი ემისიური ხაზები, რომლებიც არ გვხვდებიან ყველა კვაზარის სპექტრში. იმისათვის, რომ დავახასიათოთ რიცხობრივად ემისიური ხაზის სიმძლავრე, ამისათვის შემოვიყვანოთ სპექტრული ხაზის ეკვივალენტური სიგანის ცნება შემდეგი სახით, რომ W lambda ტოლია ინტეგრალი F 1 lambda-ს, ანუ lambda ტალღის სიგრძეზე არსებულ სრულ ნაკადს მინუს იმავე lambda ტალღის სიგრძეს შესაბამისი კონტინუუმში არსებული ნაკადი, ანუ ვიქცევით შემდეგნაირად, რომ ხაზის ორთავე ბოლოში არსებულ კონტინუუმის მნიშვნელობების ინტერპოლაციას ვახდენთ და ინტერპოლაციური წირის მეშვეობით ჩვენ შეგვიძლია ადვილად ვიპოვოთ ლამდა ტალღის სიგრძის შესაბამისი კონტინუუმის მნიშვნელობა, ვინაიდან ხაზის ფარგლებში შესაძლო არის, რომ კონტინუუმში არსებული გამოსხივება იყოს ზრდადი ან კლებადი და ეს სხვაობა იყოფა კვლავ კონტინუუმში არსებულ გამოსხივებაზე და ინტეგრებას ვახდეთ მთელი ხაზის გასწვრივ. ეს გამოსახულება მიახლოებით ტოლია ხაზში არსებული მთლიანი ნაკადის ფართობის ტობისა ლამდა ნოლზე, ანუ ხაზის მაქსიმუმ ცენტრში არსებულ ნაკადზე. ასე რომ ხაზის ეკვივალენტური სიგანე უდრის კონტინუუმში მის ტალღის სიგრძეთა იმ ინტერვალის სიგანეს, რომლის გასწვრივაც უნდა მოვახდინოთ ინტეგრება, რათა მივიღოთ ხაზის ფარგლებში გამოსხივებული ენერგიის სრული რაოდენობა. ანუ მოცებულ ნახაზზე კონტინუუმში არსებული მართკუთხედის ფართობი ტოლი არის სპექტრული ხაზის ფარგლებში არსებული
არის ფართობისა. 9-ია, რაც უფრო მძლავრი იქნება სპექტრული ხაზი, მით უფრო დიდი ტალღის სიგრძეთა ინტერვალის აღება დაგვჭირდება კონტინუუმში, რომ მივიღოთ მისი ტოლი ენერგია და შესაბამისად ხაზის ეკვივალენტური სიგანე მით უფრო დიდი იქნება. ამჯერად კვლავ მოვახდინოთ ხაზის ბოლოებში არსებული კონტინუუმის ინტერპოლაცია და ცხადია მოცემული წირის თითოეული წერტილი მოქცევს ხაზის ფარგლებში არსებული ტალღის სიგრძეების შესაბამის კონტინუუმის მნიშვნელობას და გამოვაკლოთ ეს მნიშვნელობები ყველა ლამბდასთვის ნაკადის სრულ მნიშვნელობას მოცემული ხაზის ფარგლებში. შედეგად მივიღებთ მოცემული სპექტრული ხაზის პროფილს და შემოვიყვანოთ ასევე ხაზის ნახევარი ინტენსივობის სრული სიგანის ცნება, რომელიც საკმაოდ ხშირად გამოიყენება ასტროფიზიკაში და იგი შემოკლებით აღნიშნება FWHM სიმბოლოთი, ანუ full width at half maximum, და უწოდოთ იგი მანძილს პროფილის იმ ორ წერტილს შორის, რომელთაც შეესაბამებად ხაზის ფარგლებში არსებული მაქსიმალური ნაკადის ნახევარი. და ცხადია ეს სიდიდე უნდა გამოვხატოთ ტალღის სიგრძის ერთეულებით. ან შეგვიძლია იგი გამოვხატოთ ასევე მისი შესაბამისი ნივთიერების მოძრაობის სიჩქარის ერთეულების მეშვეობით, მაგალითად კილომეტრ-წამ ერთეულებით. ამ შემთხვევაში ჩვენ ვთვლით, რომ ხაზის გაგანიერება მხოლოდ გამოწვეული არის დოპლერის ეფექტის მეშვეობით, რომ გვაქვს შემდეგი დამოკიდებულება, რომ ხაზის სიგანე შეფარდებული ხაზის ცენტრალურ ტალღის სიგრძის მნიშვნელობასთან ტოლი არის შესაბამისი გამომსხებელი ნივთიერების მოძრაობის სიჩქარისა, რე გაყოფილი სიზე. სხვათა შორის კვაზართა ემისიური ხაზი ხშირად შეესაბამებად ნახევარი ინტენსივობის ძალიან დიდი სრული სიგანე, იგი ხშირად 10,000 კილომეტრ-წამი რიგისაა. მაშინ როდესაც ვიწრო ემისიური ხაზებისათვის ეს სიდიდე შეადგენს მხოლოდ რამდენიმე ასეულ კილომეტრ-წამს. მაგრამ ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ეს ვიწრო ხაზებიც კი განიერი არის იმ სიჩქარეებთან შედარებით, რომლებიც უპირატესად დაეგვირებიან ნორმალურ გალაქტიკებში. კვაზართა განიერი ემისიური ხაზების წარმოშობის შესახებ არსებულ მოსაზრებებს ჩვენ დაუბრუნდებით მოგვიანებით, როდესაც იმოვიხილავთ როგორც კვაზართ, ასევე გალაქტიკათ აქტიური გულების სხვა კლასების შინაგან აგებულებას და მათ ეგრეთ წოდებულ უნიფიციურ სურათს.